მადლობას თუ მრობისთვის. თუ ელოდით რომ დარჩენა მოუწევდა ბატონ დანიელსონს. Ну, ალბათ გუშინ საღამოს იმ კონფუზის შემდეგ მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ ფაქტია რომ თავის საკითხები ჯერჯერობით მოუწესრიგებელი, შეუთანხმებელია. ამიტომ ეს გადაწყვეტილება მართლაც ესეთია. თან საქმიანიც და ვაშკაცურიც და არ შეიძლება რომ არ მოიწონო, იმიტომ რომ გუშინ ველოდით ყველა შეხვედრას და შემდეგ კობახიძემ შექმნა თუმცა თავის თავად ცხადი იყო რომ შაბათ კვირას ეს თემა ვერ დამთავრდებოდა ბევრი რამის გამო. ჯერ ერთი ბევრი კომუნიკაციები იყო სანჭირო. რა ვიცი, იქ მელიასთან ციხე შაბათ კვირას დაკეტილია იქ ის იქ ეს და ნუ ბოლო მელიაც ჩართული ამ პროცესში. ბუნებრივია უნდა იყოს ჩართული, მიუხედავად იმისა რომ ციხეშია. ხა რა თქმა უნდა უნდა იყოს და არის და მის პარტიას აქვს კომუნიკაცია და ეს სწორიც არის. რა შეეხება იმას, ხა ჩვენ დავინახეთ ხომ ფაქტია რომ იქ 6 საკითხი და მე თავიდანვე ამ 6 პუნქტს უწოდე ხელისუფლების ცვლილების, მშვიდობიანი ცვლილების 6 პუნქტიანი გეგმა. და რატო? იმიტომ რომ არის საკითხები, რომელიც თავის თავში ავტომატურად გულისხმობს ხელისუფლების მშვიდობიან ცვლილებას. ეს არის რიგარეში არჩევნები. ზოგადად არჩევნები იქნება, პლებისციტი იქნება თუ რა. იმიტომ რომ ქართული ოცნება გრძნობს რომ ნებისმიერ ასეთ მოძრაობის პირობებში მას აქვს საფრთხე დაკარგოს ხელისუფლება, ხო? და მთავარი პრობლემაც სწორედ აქედან მოდის, რომ ივანიშვილი მიუხედავად იმისა, რომ გვეუბნებოდა, რომ ვითომ წავიდა, რეალურად ეს კაცი არ არის მზად ძალაუფლება დათმოს კანონის ფარგლებში, ძალაუფლება დათმოს მშვიდობიანად, ძალაუფლება დათმოს არჩევნების გზით. ხომ ეს არის მთავარი საკითხი. მეორე თემა არის, რომ ისიც უნდა გვესმოდოს შეუთანხმებლობის მარჩა. მე ხო, და მთავარი თემა ამიტომაც არის ეს რიგარეში არჩევნების ან მისთან მისასვლელი გზა, იმიტომ რომ თავად ესე პოზიციონირდა ქართული ოცნება, რომ მოვისმინეთ არც პოლიტიკური პატიმრების საკითხი არის მარტივი და პოლიტიკური პატიმრების საკითხი არ არის, რა თქმა უნდა, მარტივი, თუმცა მე რაც ვიცი, რასაც უყურებ, ეგ ნაწილი უფრო მოგვარებადია, მეორე ნაწილი იმის გამო, რომ ივანიშვილის პერსონალურ და ქართული ოცნების ძალაუფლების საკითხს ეხება, ძალაუფლების საკითხს, ანუ ჩვენ უფრო ფუნდამენტური პრობლემა გვაქვს დღეს სახელმწიფოში, იმიტომ რომ ყავს პოლიტიკური ძალა, რომელიც სიტყვიერად შეიძლება ამბობს, რომ მე აი როცა გადამირჩევენ წავალ, თუმცა ამას აღარ ამბობს, მაგრამ ფაქტია, რომ მისი ქცევები მიუთითებს იმას, რომ ეს კაცი არ აპირებს ძალაუფლების დათმობას, არ აპირებს არჩევნებით მშვიდობიანად და ამიტომ უყურებს ამ პროცესს, ესე ვთქვათ, შიშით და ძრწოლით და პრობლემა რა არის? თუ ჩვენ აქ შეთანხმება ვერ მივაღწიეთ, ხელისუფლება, ქართული ოცნება კიდევ უფრო ღრმა სპირალში შედის, იმიტომ რომ დღეს ამ კრიზისს უკვე გაცილებით უფრო დიდი და გაზომილება. ამიტომ თემაზე არ უჩანს პირი. არა, მე მივალ მაგამ თუ შეიძლება. არ უჩანს პირი რა, ჯერჯერობით რო არ უჩანს ფაქტია, თორე ხო დღეს დამთავრდებოდა, ეხა ყველას კი არის სიამოვნებს ეხა ამ პროცესის მონაწილეობა, ხო? მაგრამ ყველაზე საფრთხე ის არის, რომ თუ ხელისუფლება მიდის დასავლეთთან კონფრონტაციის გზით, ანუ არ მოდის რაიმე ხელშესახებ შეთანხმებაზე. ეს ასე ჩასვა არის თქვენი აზრით კონფრონტაცია? ერთი წუთი. ღარიბაშვილის ასე ჩასვა შეიძლება კონფრონტაცია ცალკე აღებული არ იყოს, მაგრამ ის პროცესი, რა პროცესიც აქ მიდის, ხელცარიელი წასვლა, პრაქტიკულად ყობახიძის მხრიდან დამშვიდობა და შემდეგ ისევ განახლება ამ პროცესის, ფაქტია რომ რაღაცა ტიპის იძულება აქვს ადგილი, ანუ ქართული ოცნება ჭირეულივით არის და მას ეს თქვა მორჯულება ჭირდება ქვეყნის შიგნით, ისევე როგორც ქვეყნის გარედან, ხო? მაგრამ პრობლემა რაშია? თუ ივანიშვილი ხედავს, რომ დასავლური გზა ნელი ტემპით იქნება თუ სწრაფი ტემპით და ეს ესეა, და მან უნდა გააცნობიეროს, რომ დასავლური ქვეყანა, დასავლური ცივილიზაცია გულისხმობს იმას, რომ შენ მოდიხარ ხელისუფლებაში და შენ მიდიხარ ხელისუფლებიდან. ივანიშვილის მთავარი პრობლემა დღეს არის, რომ მას ერთი იოტის ოდენა და რა აქვს დაშვებული ის მოცემულობა, რომ ის შეიძლება ხელისუფლებაში ძალაუფლება მას აღარ კონდეს.
აი აქედან მოდის ეს ჭირვეულობა, აქედან მოდის ეს ზიგზაგური ესე ვთქვათ მანევრები მათი მხრიდან, აქედან მოდის ეს დაუთანხმებლობა და მიუღებლობა. ნებისმიერი ჯანსაღი აზრის თუ პოზიციის ამ თემაზე, იქნება ეს პლებისციტი, იქნება ეს პირდაპირ არჩევნები თუ ნებისმიერი რამე სხვა ტიპის მოდალობა, იმიტომ რომ ეს არის მათთვის ძალაუფლების საკითხი. ძალაუფლების საკითხი. მეორეს მხრივ. დანიელსონის დარჩენა რა სიგნალია ამ პროცესში მათ? და თუ ეს მიმართულება ჩავარდა საერთაშორისო ლეგიტიმაციისთვის, უბრალოდ ივანიშვილს მართლა შეიძლება აღარ დარჩეს გზა და დაიწყოს რუსებთან ლაპარაკი. მართლა არის ამის საფრთხე და ალბათობა და მე რამდენიც ვიცი გარკვეულწილად ეს პროცესი სულ ქონდა მას და დღესაც ეს მიდის. იმიტომ რომ ამიტომ უშემატკიროს ბევრი შეთანხმება მათ. იმიტომ რომ და გვესმოდეს თუ ივანიშვილმა არ გააცნობიე რა, რომ ძალაუფლება არ მოდის და მიდის და არ არის მუდმივი, ან 2030-მდე ან იმ ვადამდე, რაც მას უნდა ან მის ხუშტურებს წარმოუდგენია, ესეთი ხუშტურების შემსრულებელი დასავლეთი არასდროს არ იქნება, არ იყო და არც არის ახლა და არც არასდროს იქნება და ჩვენ ლათინოამერიკული დიქტატორების ისტორიიდან შეგვიძლია დავიწყოთ, რომ ბევრი მათგანი, უმეტესი მათგანი, ვინც კომუნისტი არ იყო, იყო დასავლეთის მეგობარი, მაგრამ რაღაც მომენტში დასავლური ქვეყნები ესეა მოწყობილი, რომ შიდა დემოკრატიის გამო ისინი უარს ამბობენ ამა თუ იმ ადამიანთან თუ დიქტატორთან თუ ავტორიტართან თუ ავტორიტარისკენ გადახრილი ხელისუფლებებთან ურთიერთობაზე. ეს კარგად უნდა გააცნოს, ეს ესეა, ეს ესე იქნება ჯუვალიედან დაწყებული და ივანიშვილით დამთავრებული, ეს ესე იქნება და ამას ესე მოუწევს. უბრალოდ აქ დგება საკითხი სხვანაირად. აქეთ არის პუტინის რუსეთი, რომელიც არც დემოკრატიას ითხოვს შენგან, არც არჩევნებს ითხოვს, არც ხელისუფლების ცვლილებას ითხოვს და არც ლიბერალურ ადამიანის უფლებების დაცვას და რაღაც თავისუფალ პროკურატურას და სასამართლოს ითხოვს. ამიტომ შექცევა დასავლეთში. ჩვენ ახლა გავდივართ. სერიოზულად განიხილება ახლა ქართული ოცნების ხედა. იძულებული იქნება თუ საქართველოს სინამდვილე არის ასეთი. თუ ხელისუფლება, რომელსაც მოუწია ვადა და უკვე ესე ვთქვათ გაშვების კანდიდატია რა, უკვე ყველა პარამეტრით არის დაძველებული და მას აღარ შეუძლია რაიმის გაკეთება და ეს ხელისუფლება არ თმობს და არ ეთმობა ძალაუფლება, ხომ? ბუნებრივად მივა რუსეთთან, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა მას არ ექნება. იმიტომ რომ დასავლეთი არ მიიღებს აქ მუდმივ ხალხს. დასავლეთი აქ არ მიიღებს მუდმივ ხელისუფლებას, იმიტომ რომ მუდმივი ხელისუფლება ჩვენ სინამდვილეში არ არის მერკელი, რომელიც 16 წელია, არამედ იქნება ავტორიტარი ან რას ნიშნავს არ მიიღება მეტაპზე ესეც მნიშვნელოვანი? აი ახლა კონკრეტული ამბავი და არ მიიღება ნიშნავს იმას. დავშო დანიელსონის ჩება, მაგრამ აინც ვერ შედგა შეკეთება. არ მიიღება ნიშნავს ძალიან მარტივ რაღაცას. გამარჯობას ყველა გეტყვის, მაგრამ ურთიერთობები, პროგრამები და ის გზა, რომელსაც ამდენი ხანია ჩვენ გაძლებს ასეთი რეჟიმი? ხო და საქართველოში ზუსტად მაგას გეუბნებით, რომ ყველაზე დიდი საფრთხე დღეს თუ ივანიშვილს არ გავაცნობიერებინეთ, რომ მან ძალაუფლება უნდა დასთმოს არჩევნებით, დასმოს კონკურენციით, მაგრამ უნდა დასმოს. ის ჯერ თავში ამას ალბათობასაც არ უშვებს. ამაზეა პრობლემა. ჩვენ ისეთ ჩიხში შეიძლება აღმოჩნდეთ აქეთ, რომ ბუნებრივად დაიწყოს იგი წირბილი. და ჩვენ ხომ ნახეთ, რომ ჩვენაერ გაჭირებულ ქვეყანაში არა სოციალური ან ეკონომიკური საკითხები, არამედ სწორედ რუსეთთან ურთიერთობის და პოლიტიკური საკითხები იყო ის ტრიგერი, რომელმაც სიტუაცია გახეთქა. ერთხი სკამში ჩაჯდომა არაპატია ხალხმა ივანიშვილს, კობახიძეს და ქართულ ოცნებას. ამიტომ ეს მანევრების გათვალისწინებით ოპოზიციასაც ბევრი მასშტაბის კვეთებით მოგიწოდებს და ერთხელ მნიშვნელოვანი თუ არ დავამთავრე, მანამდე ვერ გადმოვალ, იმიტომ რომ მის ტოლობის ნიშნის დასმა პასუხისმგებლობაში ოპოზიცია ხელისუფლებასთან მიმართებაში საერთ არასწორია. 90-ზე არ დამისვამს შეთანხმებაში გარკვეულ კომპრომისზე წასვლა. საფრთხე აქ არის ძალიან დიდი. ჩვენ ბეწვისხიძე გავდივართ, რომ ივანიშვილს შეიძლება სიტუაცია ისე დაუმძიმდეს, რომ მას სხვა ალტერნატივა არ დარჩეს, მაგრამ მე დარწმუნებულია, რომ საზოგადოება მას აი ამ მანევრის შესაძლებლობას უბრალოდ არ მიცემს, როგორც არ მიცა იანუკოვიჩს 2014 წელს, ისე არ მიცემს ივანიშვილს აი ამ მანევრის გაკეთებას. ზუსტად იანუკოვიჩი კარგი მაგალითია. მან ის ეფლირტავებოდა და გააგრძელა ის გზა, რაც მანამდე ხელისუფლებას ჰქონდა, მაგრამ რაღაც რუბიკონამდე, როგორც კი მივიდა,
გაწყვიტა იქით ურთიერთობა და ბუნებრივად აღმოჩნდა რუსების კლანჭებში და აღმოჩნდა პუტინის მძევალი და როგორ დაამთავრა კი ვნახეთ. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. ეხლა რა შეეხება ოპოზიციის დათმობას. ოპოზიცია თმობს, რა თქმა უნდა, თმობს, იმიტომ რომ შეუძლებელია მოლაპარაკება, იმას ნიშნავს, რომ ორმხრივი დათმობა იყოს. უნდა გვესმოდეს უბრალოდ რის დათმობაზე არის საუბარი და აქაც ძალიან მნიშვნელოვანი ერთი კომპონენტია. მე მაგალითად ვერავფრით, ვერ გავითვალის, ვერ გავიზიარებ ოპოზიციის იმ ხალხის ოპტიმიზმს, რომელიც დღეს 9 წლიან ხელისუფლებაზე, რომელიც უკვე გამზადებულია წასასვლელად, ბუნებრივად არის უკვე დაძველებული ხელისუფლება, დედამიწის ზურგზე თქვენ ვერ მეტყვით, ვერც ისტორიულად და ვერც მესამე ვადა საქართველოს მესამე ვადაზე არ ვსაუბრობ, რომ აი ასეთმა დაძველებულმა ამორტიზირებულმა ხელისუფლებამ რაიმე ტიპის სასამართლო რეფორმა ჩაატაროს. Ну მოვიტყვეთ თავს. ხელისუფლება დღევანდელი, ისევ როგორც 2012 წელს რაც არ უნდა ელაპარაკოთ. იგივე საარჩევნო. იმას, საარჩევნო რეფორმა სხვა არის, არა, ვერ დაგეთანხმებით. სასამართლო რეფორმის გამკეთებელი დაძველებული ხელისუფლება არ არის. სასამართლო რეფორმას ხელისუფლება ასეთ მტკივნეულ და მნიშვნელოვან რეფორმას აკეთებს მხოლოდ პირველ წელს, თუ მოასწრო პირველ წელიწადში, თორე მეორე და ლეგიტიმაციის ყველაზე მაღალი ხარისხი. ეგ არ არის საკავშირო. ამიტომ, როდესაც დღეს ვინც მეტყვის იმას, რომ ჩვენ ახლა სასამართლო რეფორმა დავათმობინეთ ქართულ ოცნებას, ის ან უბრალოდ ბრიყვია, ან სასარგებლო იდიოტია, იმიტომ რომ ისე ვიმეორებ, მართლობის მე-9 წელს როდესაც ამხელა კრიზისი გიდგას, არსებობის ეგზისტენციალური კრიზისი გიდგას, უკვე ხელისუფლება ვერც ერთი, არა ქართული ოცნება, ვერც ერთი ხელისუფლება, როგორც შევარნაძე 2003 წელს ვერანაირ სასამართლო რეფორმას ვერ ჩაატარებდა, როგორც ჩვენ 2012 წელს რაც არ უნდა სასამართლო რეფორმა ჩაგვეტარებინა, არ იქნებოდა ეს აღქმული სასამართლო რეფორმას, ზუსტად ისევე დღევანდელი ხელისუფლება დღევანდელ მოცემულ მომენტში ვერანაირ სასამართლო რეფორმას რეალურად არ არსებობს. რეფორმა ახალი არჩევნების გარეშე, ამიტომ ახალი კი, ამიტომ სწორედ უწოდე მე ამ 6 პუნქტიან გეგმას, ხელისუფლების ცვლილების მშვიდობიანი გეგმა და მეორეს მხრივ ახალი კოალიციური ხელისუფლებისთვის ეს 6 პუნქტიანი გეგმა, რეალურად დამატებული ეკონომიკური რეფორმები არის სამოქმედო პროგრამა, იმიტომ რომ იქ დევს ის საკითხები, რომელიც შენ აუცილებლად სწრაფად უნდა მოაგვარო. ეს არის კორუფციის საკითხები, ეს არის სასამართლო რეფორმის საკითხები, ეს არის ოპოზიციის როლი, ინტეგრაციის ეთქვარი როუდმეპით. როლი, ეს არის ოპოზიციის როლი პარლამენტში, რა თქმა უნდა, და განამტკიცო მემკვიდრეობითობა, ანუ განამტკიცოს არჩევნების საშუალებით ხელისუფლების ცვლილების პრინციპი. ეს დევს. ეს თუ მომდევნო ხელისუფლებამ გააკეთა, ის ხელისუფლება იქნება სუპერ წარმატებული. მაგრამ თქვენ თვითონ ვეთქმით, რომ არ ჩანს მიმართულებით ქართული ოცნების ნაბიჯები. ამ მიმართულებით რა, მან თანხმობა იქნება, მე დარწმუნდა. არა, გულისხმობა ახალი არჩევნების მიმართულებით, რადგან არ უნდა წარმოდგენა იმის, რომ ხელისუფლება შეიძლება დათმო. დანიელსონის დარჩენა თქვენი აზრით რა გზავნილია მათთვის და რა გზის გავლას ხედავთ წინ? იოლი რომ არ იქნება ახალ არჩევნებამდე მისვლა და ასე ორი დასხდომით ვერ შეთანხმდებით, მან ორი აზრი არ არსებობს. მე იმის თქმა არ მინდა, რომ სასამართლო რეფორმა ან მნიშვნელოვანი არ არის პირიქით. დასაგებია პროგრესივაში სასამართლო რეფორმა ყველაზე მნიშვნელოვანია. საარჩევნო რეფორმაზეც უფრო მნიშვნელოვანია. სისტემური რეფორმები, სისტემური რეფორმა, მაგრამ ისე ვიმეორებ, დღევანდელ პირობებში, როდესაც ხელისუფლება სრულად ამორტიზირებული და გაბანკროტებულია, სასამართლო რეფორმას ის უბრალოდ ვერ ჩაატარებს რეალურს და ამიტომ მიამიტობა ამას დაჯერდე და ილაპარაკო, რომ აი ეს ხო ამობუდგენი, აი მაგალითად რაცაც აკეთებს ის, რა ქვია, ელისაშვილი, ხო? ამიტომ ეს უკიდურესი მიამიტობაა და თვალშინაცრის შეყრა საზოგადოებისთვის სამწუხაროდ. იქ რა თქმა უნდა თანხმდებიან და ჩვენც დავთანხმდებით ამას, მაგრამ ეს სიტუაციას ვერ შეცვლის. სიტუაციის შემცვლელი ერთადერთი რამეა, რომელიც ეს ორი საკითხია, ეს არის ის რა ქვია, პოლიტპატიმრები და რიგარეში არჩევნები, ან როგორ მივდივართ ამ რიგარეში არჩევნებში. აი ბოლოს მოლოდინზეს კითხავთ, აი ახლო პერიოდში. ხო, პოლიტპატიმრები, იმის ის ფაქტი, რომ ეს კაცი დარჩა, ხო? მიუთითებს იმაზე, რომ ეს პროცესი დიდი ხანი არ გაიწელება. ის ფაქტი, რომ და მე ხა ოდნავ მეც ვიტყვი, ოღონ არასწინამდე, მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ეხლა ამ ეტაპზე შეიძლება ბოლომდე არა, მაგრამ პოლიტპატიმრების ნაწილშიც შეთანხმებადი იყოს. ისე ვიმეორებ, ივანიშვილი რასაც ვერთმობს, ეს არის არჩევნების, ეს არის
მისი პოლიტიკური ძალაუფლების საკითხი, იმიტომ რომ რიგარეში არჩევნები იქნება თუ არჩევნები იქნება თუ პლებისციტი იქნება, ეს ყველაფერი უკავშირდება მის პერსონალურ ძალაუფლებას. დღეს ეს ადამიანი არ არის მზად დასმო ძალაუფლება. ამიტომ თუ ეს ნაწილი უშედეგო დასრულდა, ეს იმას ნიშნავს, რომ პრესი უნდა გაგრძელდეს, რომ წნეხი უნდა გაგრძელდეს საზოგადოებრივი, რომ ეს ესკალაცია მოხდება ამ კრიზისის უფრო მაღალ დონეზე და სპირალში შევა და კიდე უფრო მეტად და სადღაც რაღაც მომენტში აუცილებლად მივა სანქციებამდე, მაგრამ ფაქტი არის ერთი, რომ ივანიშვილი უნდა აიძულოს საერთაშორისო საზოგადოებამ და ქართულმა საზოგადოებამ, რომ მის თავში გაჩნდეს აზრი, რომ მან უნდა შეძლოს არსებობა ძალაუფლების გარეშე. საკუთარ ფულს და ოჯახს მიხედოს ისე, რომ მას არ ედება ჯიბეში არც სასამართლო, არც პოლიცია და არც სახელმწიფო მთლიანად. მადლობა.